თუ იცნობ ვინმე უცნაურ სახელიან ადამიანს, ვისაც ახლა დაურეკავ და მოიკითხავ, მე შენ გადმოგცემ ან პაბლოს ნუსებს, რომელიც სიგარეტისთვის თავის დასანებებლად არის იდეალური, ან 1200 ნაპასიან ვეიფს არომა ქინგისგან. ჩემ მეგობარს ვიცნობ ერთს დესპინე ქვია რა. თუ გვიპასუხებს საინტერესოა დაურეკოთ, აბა დესპინეს, კი. ორი წამი. დესპინე არავინ არ შემხვედრია. დესპინე როგორ ახარ? დაჩიო. ესმი? არა მიშოს, აი ახლა გამაჩერეს რაღაცა ვეიპის გათამაშებაში მოხვდი. იურეკავთ მამას სახელად? მოგელი. კაი, აბა მოვიკითხოთ. მოგელი როგორ ახარ, მოგელი? კარგად, რომელი ხარ? შენი შვილი ვარ. უცნაური სახელის მქონე ადამიანს უცდად ამერიკა და ეგრევე გამახსენდი, სხვა ვინ გამახსენდებოდა. ვეიპი არ მინდა, მაგრამ დავურეკავ ეხა. ვის ურეკავ? მამას, რომელსაც ქვია ვიენორი. ვიენორი. დიახ. ბატონო ვიენორო, როგორ ხართ? მადლობ, მადლობ. რა შვები, სახლში ხარ? აბა. კაი, მოვალ მალე. უცნაურ სახელიან ადამიანს თუ ვინმეს იცნობთ, დაგვიწერეთ კომენტარებში და არ დაგავწყდეთ არომა ქინგის არხის გამოწერა.